ისრაელ-ირანის კონფლიქტმა შესაძლოა საქართველოს სატრანსპორტო დერეფანს დამატებითი ტვირთები მოუტანოს. ლოგისტიკური სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ამჟამად ირანის პორტები პრაქტიკულად გაჩერებულია, რაც აჩენს მოლოდინს, რომ ეგრეთ წოდებული სამხრეთ დერეფნიდან ტვირთები უკვე შუა დერეფნისკენ, მათ შორის საქართველოსკენ გადმომისამართდება. სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ შექმნილ ვითარებაში საქართველოს პორტები ტრანზიტული ტვირთებისთვის კარგი ალტერნატივა ხდება. ირანის პორტები მნიშვნელოვან ასე ვთქვათ, ჰაბებს წარმოადგენს განსაკუთრებით ცენტრალური აზიის ექსპორტისთვის, ასევე იმპორტისთვის, განსაკუთრებით აღმოსავლეთ აზიიდან. პრაქტიკულად შეიძლება ვთქვათ, რომ რაღაც გარკვეულ დესტინაციებზე ფოთის პორტის კონკურენტიც გვევლინება, აქედან გამომდინარე შეიძლება მოკლევადიან პერიოდში გარკვეული ასე ვთქვათ პოზიტიური ეფექტიც იყოს, რომ ტვირთები გადმომისამართეს ჩვენი კორიდორისკენ, ანუ ჩვენი საზღვაო პორტებისკენ. ბანდარ აბასის პორტი დაიქეთა. ეს ეხება სომხეთის, აზერბაიჯანის ტვირთებს, საქართველოს ნაკლებად, იმიტომ რომ და შეიძლება შუა აზიის ტვირთებსაც, ყაზახეთი, თურქმენეთი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომლებიც ბანდარ აბასიდან ღებულობდნენ, რომელიც უფრო იაფიშდებოდა. აი ეს ჩაიქეთა ახლა. ამან ეს დიდი ალბათობით ამან შეიძლება გამოიწვიოს ტვირთის მოზღვევება ფოთის პორტში. შესაბამისად, შემდგომი ტრანსპორტირება უკვე საქართველოსდან უკუ ტრანზიტი. აქ მოსალოდნელი არის მატება საკმაოდ სერიოზული, იმიტომ რომ პორტი ბანდარ აბასი არ ფუნქციონირებს. ისევე როგორც ნოვოროსისკის დაკეტვამ გამოიწვია ამ ხელანაკადების საქართველოს გადმოტანა. თუმცა, ახალ შესაძლებლობებთან ერთად ისრაელ-ირანს შორის მიმდინარე სამხედრო დაპირისპირება გადაზიდვების სექტორისთვის გამოწვევაცაა, განსაკუთრებით საჰაერო გადაზიდვების მიმართულებით. ავიაგადამზიდავ კომპანიებში აცხადებენ, რომ ახლო აღმოსავლეთის ქვეყნების საჰაერო სივრცის ჩაკეტვის გამო ისრაელის მიმართულებით საქართველოსდან რიგი პროდუქციის ექსპორტი შეფერხებულია. მაგალითად, ეხლა რაც შეიძლება აღინიშნოს, მოცვის სეზონი მოგვივიდა. შესაბამისად, ფერმერებს გაუჩერდა ძალიან დიდი ტვირთნაკადი თელ-ავივის და ისრაელის მიმართულებით. შესაბამისად, ფერმერებიც უკვე ზარალდებიან, რადგანაც მოცვი მალფუჭებადი პროდუქტი არის. შესაბამისად, საჰაეროცა ირანთან და ისრაელთან შედარებით ერაყის ჩაკეტილი არის. შესაბამისად, თუნდაც აი დუბაიდან მომავალი რეისები, დუბაიდან ძალიან ბევრი იმპორტი არის საქართველოში. მოგვიწია ალტერნატიული მარშრუტის შემუშავება, რადგანაც ერაყის თავზე გავლით მოფრინავდა ბორტები. შევიცადეთ მაქსიმალურად, რომ ტარიფები არ გვაგვეზარდა და ეს მოვახერხეთ, მაგრამ რა თქმა უნდა, ადგილობრივ ექსპორტს ეს ძალიან შეეხო, რადგანაც ძალიან ბევრი რაოდენობის მოცვი არის გასაგზავნილი ისრაელის მიმართულებით. ვიდრე უფრო ნათელი გახდება, როგორ გადალაგდება ისრაელ-ირანის კონფლიქტის ფონზე საერთაშორისო სატრანსპორტო ხაზები. იქამდე შუა დერეფანმა და საქართველოს მნიშვნელოვანი ბუსტი რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრით და ჩრდილოეთ დერეფნიდან ტვირთების გადმომისამართებით უკვე მიიღო. როგორც ექსპო ჯორჯიაში მიმდინარე ლოგისტიკის საერთაშორისო გამოფენის ფარგლებში პანელურ დისკუსიაზეც აღინიშნა, შუა დერეფანი კვლავ ინარჩუნებს კონკურენტ უნარიანობას და საქართველოს მისამართით, მათ შორის ჩინეთიდან ტვირთნაკადები მზარდია. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ არსებული გამოწვევები კვლავ ძალაშია. ინფრასტრუქტურის ნაკლებობა, ტრანსპორტირების შედარებით მაღალი დრო და ხარჯები. შეიმჩნევა დადებითი ტენდენცია კორიდორში, ტვირთბრუნვა იზრდება, ვხედავთ, განსაკუთრებით საინტერესოა, რომ იზრდება საკონტეინერო გადაზიდვები ფოთის მიმართულებით. აქ საუბარია ჩინეთის ტრანზიტზე ევროპაში. რაც შეეხება გამოწვევებს, გამოწვევა როგორც წესი რჩება ორი რამ, ეს არის გადაზიდვის დრო, პირველ რიგში გადაზიდვის დრო და შემდეგ, რა თქმა უნდა, კონკურენტუნარიანი ფასი, რაც თავისთავად დამოკიდებულია გარკვეულწილად გარკვეულ ინფრასტრუქტურულ შეფერხებებთან. ეს შეიძლება იყოს, ეს შეფერხებები შეიძლება იყოს როგორც კასპიის ზღვაზე, ასევე ჩვენ პორტებში. მოთხოვნა არის როგორც ჩვენი ქვეყნის, ასე რომ ვთქვათ, ტვირთბრუნვაზე, ასევე ტრანზიტებზე, განსაკუთრებით ჩვენს ბორანზე, ძალიან ბევრ ტრანზიტულ ტვირთს გადავზიდავთ, ისევე როგორც ძალიან ბევრ ქართულ ტვირთს ვაგზავნით, მაგალითად, ან საქართველოსთვის ჩამოგვაქვს ტვირთები. პლუს ამას ძალიან გააქტიურებულია ჩინეთიდან ინტერესი, რომ ჩვენი გზით გამოუშვან ტვირთები, ვინაიდან აი რაზეც ვისაუბრეთ ხა სამხრეთ კორიდორი, ანუ ირანის გავლით ფაქტიურად დაკეტილია, რუსეთის ჩრდილო კორიდორი დაკეტილია, რჩება შუა კორიდორი ერთადერთ ყველაზე ოპტიმალურ გამოსავლად და შესაბამისად ეს ნაკადი მოდის ჩვენთან. ჩვენი ორი ბორანი მაქსიმალურად იმისთვის აღჭურვილი არის, რომ ეს მოთხოვნა დააკმაყოფილოს.
ის რომ ტრანსკასპიური სატრანსპორტო გზა, ანუ შუა დერეფანი კვლავ არაერთი ინფრასტრუქტურული გამოწვევის წინაშე დგას. ამაზე დერეფნის მონაწილე სხვა ქვეყნების ლოგისტიკური სექტორის წარმომადგენლებიც საუბრობენ. At the moment we are ამ მომენტისთვის ბათუმის პორტსა და ვარნას შორის საბორნე მომსახურება გვაქვს. მიმდინარე წლის დასაწყისიდან ამ მხრივ მოცულობის ბუმია. როგორც ტვირთბრუნვის, ასევე მგზავრთა გადაყვანის მიმართულებით. ეს მხოლოდ დასაწყისია. ჩვენ ვცდილობთ გავზარდოთ ჩვენი შესაძლებლობები ვარნას პორტში, რაც შეეხება შუა დერეფნის პოტენციალს და გამოწვევებს. მაგალითად, ბულგარეთსა და შუა დერეფნის მონაწილე სხვა ყველა ქვეყანას შორის სხვაობაა მოთხოვნებში. ბევრი სასაზღვრო საბაჟო მოთხოვნებია. გაციფრულება კი არ არის იმ დონეზე, როგორც საჭიროა. შედეგად, მონაცემების მიმოცვლა არ არის სწრაფი. პრობლემაა დერეფანში სარკინიგზო ინფრასტრუქტურის ნაკლებობაც. ფასები ამ მიმართულებით ამჟამად არც ისე კონკურენტულ არიანია. შუა დერეფნის პოტენციალი გაცილებით მეტია, ვიდრე არსებული ინფრასტრუქტურის პოტენციალი. გახდება თუ არა ისრაელ-ირანის კონფლიქტი საქართველოს სატრანსპორტო დერეფნისთვის ახალი შესაძლებლობა და რამდენად შეძლებს შუა დერეფანი ახალი ტვირთების მოზიდვას. ამ მიმართულებით მეტი კონტურები სავარაუდოდ უახლოეს თვეებში გამოიკვეთება.